ქართული ლარის ბანკნოტებს არაერთი დამცავი ნიშანია. მათი მიზანი ფულის გაყალბებისგან დაცვაა. მნიშვნელოვანია, რომ დამცავი ნიშნები იყოს თანამედროვე, მაღალტექნოლოგიური და მომხმარებლები მათ მარტივად ცნობდნენ. ზოგიერთი დამცავი ნიშნის ამოცნობას სპეციალური ხელსაწყოები სჭირდება. ხოლო მოსახლეობისთვის განკუთვნილი დამცავი ნიშნების ამოცნობა შესაძლებელია ბანკნოტის სინათლეზე გახედვით, მისი სხვადასხვა კუთხით დახრით ან შეხებით. ყურადღება შეკითხვა. თუ 5, 10 და 20 ლარის ნომინალის განახლებულ ბანკნოტებს სხვადასხვა კუთხით დავხრით და პორტრეტის მარჯვნივ დატანილ ჰოლოგრამაში გამოსახულ საქართველოს რუკას დავაკვირდებით, რას დავინახავთ მასზე?